ბიბისის მიერ გავრცელებული მასალის შემდეგ შეფასებები კეთდება თბილისში ოპოზიციაში ამბობენ რომ ეს მძიმე ბრალდება ახლა გამოძიებით უნდა დადასტურდეს მართველი გუნდის ოპონენტების განცხადებით ბრალდება მძიმე და საფრთხეს უქმნის ქვეყნის რეპუტაციას რადგანაც ტრანსნაციონალური დანაშაულები ხელისუფლების მხარდაჭერის გარეშე არ ხდება ბრალდების საპასუხოდ მართველი გუნდი ოპოზიციას იმ გამოძიებას ახსენებს რომელიც საქართველოს პროკურატურამ სხვა ქვეყნების უწყებებთან ერთად ჩაატარა რაც შეეხება თაღლითური სქემის კეზერაშვილთან კავშირს. ქართულ ოცნებაში კითხვის ნიშნები BBC-ს მასალის ნამდვილობასთან დაკავშირებით არ აქვთ. BBC-ს მასალა კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ საქართველოში არის ტრანსნაციონალური კიბერ დანაშაულის ეგრეთ წოდებული კოლცენტრები, რომელსაც საქართველოს მთავრობა არ იძიებს კვალიფიციურად და სწორედ ამიტომაც ვრცელდება სხვადასხვა დასავლურ წყაროებში ინფორმაციები. მე დარწმუნებული ვარ, ევროპაში, დიდ ბრიტანეთში ჩატარდება მიუკერძოებელი გამოძიება და ყველა შეკითხვას გაეცემა პასუხი. ორგანიზებული დანაშაული, საერთაშორისო ტრანსნაციონალური დანაშაულის არსებობაზე სრული პასუხისგებლობა აქვს საქართველოს მთავრობას არ ვენდობი საქართველოს სასამართლოს, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანი ენდობა ბრიტანეთის სასამართლოს, საერთაშორისო გამოძიებას, ინტერპოლს, ევროჯას, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როგორც თვითონ ადრესატმა განაცხადა, იგი მიმართავს სასამართლოს, გაირკვევა სიმართლე, დადგინდება გამოძიება და მერე საბოლოო ვერდიქტის შემდეგ ალბათ უფრო ობიექტური ინფორმაცია გვეცოდინება. ეხლა მძიმეა ეს რაც იყო აღწერილი ყველა ფაქტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლომ საბოლოო ვერდიქტი გამოიტანოს. ბრალდება არის ძალიან მძიმე, რეპუტაციულად ეს უმძიმესი ბრალდება არამხოლოდ დავით კეზერაშვილს აზიანებს, არამედ ნუ მე ვიტყოდი, რომ ჩვენ სახელმწიფოსთვისაც არ არის მაინც და მაინც სასარგებლო და სასიამოვნო, იმიტომ რომ მაშინ ჩვენი სახელმწიფო უწყებები რას აკეთებდნენ, ხო? თუ კი დადასტურდება, რომ ამ ხელს სქემა მუშაობდა ამ ქვეყანაში და რა არიცოდნენ სახელმწიფო უწყებებმა და თუ არიცოდნენ იქი არიან მაშინ ხო დაკავებულები. ამიტომ მე აქ ისე გამოძიების მნიშვნელობაზე გავუსვამდი ხაზს, თუმცა ძალიან ძალიან მძიმე პრობლემაა. ამაზე უნდა იფიქრონ იმ პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებსაც მიუღიათ დაფინანსება. მე ზოგად კომენტარს გავაკეთებ, ზოგადად შავი ფულის როლი ქართულ პოლიტიკაში სისტემური პრობლემაა. კვლავაც აქტუალურად დაისმის დღის ეს რიგში სწორედ ის კითხვები, რომელიც გააჩინა თავდაპირველად BBC-ს მიერ გამოქვეყნებულმა ინფორმაციამ და ეს უკავშირდება მათ შორის პოლიტიკაში ბატონი კეზერაშვილის მონაწილეობას და იმ ხალხის მდგომარეობას, რომელიც აფილირებულები იყვნენ კეზერაშვილის პოლიტიკაში მონაწილეობასთან. ეს ბუნებრივია, რომ დამოკლეს მახვილივით თავს დაადგა, რა თქმა უნდა, ყველა იმ პირს, რომელიც პოლიტიკაში სხვადასხვა ფორმით ჩარეული იყო და მათი სახელი აფილირებული იყო და დაკავშირებული იყო ბატონ კეზერაშვილთან. ახლა რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, რომ ახლა ოპოზიციონერები იწყებენ საუბარს იმაზე, რომ სად იყვნენ ქართველი სამართალდამცავები, საქართველოს სამართალდამცავები იყვნენ იქ, სადაც უნდა ყოფილიყვნენ, ზუსტად ის გააკეთეს, რაც მათ ევალებოდათ, რაც უნდა გააკეთებინათ და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით სასაყიდურო არაფერი აქვს. ფაქტი ძალიან მძიმეა. იმის გათვალისწინებით, რომ ეს არ არის კეზერაშვილის ტელევიზია წოდებული კანტორა, არამედ ეს არის დიდი ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებელი. ის დიალოგები, როგორ მზაკრულად, როგორ არაადამიანურად ხდებოდა მინდობი ასაკოვანი, ზოგ შემთხვევაში დაავადებული, დასნებოვნებული ადამიანების მოტყუება და გაძარცვა არის გულისამრევი და სიტყვებით ამის გამოხატვა ძალიან ძნელია. ჯერ დაველოდოთ გამოძიებას. მე რაღაც არ მახსენდება ეს ტელევიზიები, რომ რამეს დავლოდებოდნენ და უაპელაციოდ რამდენი ადამიანისთვის გაქვთ განაჩენი გამოტანილი, შეგახსენებდით. უაპელაციოდ რამდენი ადამიანისთვის გაქვთ ჩირკი მიცხებული და რა ვიცი, გული გახეთქილი პატიოსანი ხალხისათვის, ამას ვინ მოსთვლის? კი ბატონო, დაველოდოთ გამოძიებას. ჩვენ გვახსოვსო სამწუხარო, ჩვენა პარტიონმა ბრიტანეთის მთავრობამ არ გადმოგცა დავით კეზერაშვილი იმისთვის, რომ იგი განსაშელი სკამზე დამჯდარიყო და სავარაუდოდ სწორედ ეს გარაცხოდილება გახდა ის, რომ მან კვლავ გააგრძელა უფრო გლობალური მასშტაბის დანაშაულის განხორციელება და ჩადენა, რისი დადასტურებაც პრაქტიკულად ჩვენ ვიხილეთ BBC-ის ჟურნალისტური გამოძიების შედეგად, რაც ძალიან სამწუხაროა და სამარცხვინოა ზოგადად. სადაც
ყოფილი თავდაცვისმინისტრი, რომელიც ჯერ კიდევ დანაშაულს ჩადიოდა თანამდებობაზე ყოფნის დროს, აგრძელებს უკვე, ასე ვთქვათ, საერთაშორისო მასშტაბის კრიმინალური საქმიანობის განხორციელებას. ამ სეთი ფულით დაფინანსებული ნებისმიერი პლატფორმა იქნება ეს საინფორმაციო, არასაინფორმაციო, კამპანიური თუ სხვა, ფიქრობ, რომ არის პასუხისმგებლობის გაზიარება და ძალიან წუხვარ, რომ საქართველოს მოქალაქე ყოფილი თანამდებობის პირი არის გარეული აი ამ საერთაშორისო კრიმინალურ ძალიან სამარცხვინო დანაშაულში.